სოფლიო ისტორია საუკუნეების მანძილზე არსებული პანდემიებისა და დაავადებების შესახებ ინფორმაციას ინახავს. ბოლო საუკუნეებში სოფლიო ყოველ 100 წელიწადში პანდემიის წინაშე დგება. 1720 წელს მარსელში შავი ჭირის ეპიდემია დაიწყო. დაავადება საფრანგეთის საპორტო ქალაქში ჩასული გემიდან გავრცელდა. ბორტიდან ჩამოსულმა თაგვებმა ეპიდემია მთელს ქვეყანაში გაავრცელეს. დაავადებამ იმ პერიოდში 100,000 ადამიანი იმსხვერპლა. 1817-1824 წლებში ინდუეთში, ქალაქ კალკუტაში ქოლერას პანდემია იწყება. დაავადება დაბინძურებული ბრინჯისგან გავრცელდა და ძალიან სწრაფად მოედო თითქმის მთელ მსოფლიოს. მხოლოდ კუნძულ იავაზე პანდემიამ 100,000 ადამიანის სიცოცხლე იმსხვერპლა. 1918-1919 წლებში საფრანგეთი გახდა ესპანური ვირუსის ეპიცენტრი. პანდემია 2 წელს გაგრძელდა. დაღუპულთა რიცხვმა დაახლოებით 20-დან 50 მილიონი შეადგინა. ისპანკას შესახებ ინფორმაცია იმ პერიოდის დროინდელ ქართულ გაზეთებში ციბეჭდებოდა. ქუთაისის ამბებში ვკითხულობთ. ქუთაისში ძლიერ გავრცელებულია ისპანკა. ეს ავადმყოფობა სოფლებშიც მძვინვარებს. სოფლებში გავრცელებულია აგრეთვე საქონლის ჭირი. ეროვნული არქივი ინახავს იმ პერიოდის ფოტოს, სადაც მცხეთის სადგურზე მგზავრების დეზინფექცია აღბეჭდილი. შესაძლოა სხვადასხვა ინფექციური დაავადებებით ისტორიის მანძილზე კიდევ უფრო მეტი ადამიანი დაღუპულიყო. რომ არა 200 წლის წინანდელი აღმოჩენა, ვაქცინა, რომელმაც შეცვალა მსოფლიოს განვითარების ისტორია. იმუნიზაცია ყველა დროის სამედიცინო მიღწევათა ათეულშია შესული. ჩამონათვალში მეორე ადგილს ყვავილის საწინააღმდეგო ვაქცინა იკავებს. 1797 წელს ედუარდ ჯენერის მიერ შექმნილმა პირველმა ვაქცინამ დაავადების სრული ლიკვიდაცია მოახდინა. ყვავილით ყოველწლიურად 5 მილიონამდე ადამიანი იღუპებოდა. მერვე ადგილი კი მორის ჰილემანის მიერ შექმნილ წითელა-წითურა ყბაყურას საწინააღმდეგო კომბინირებულ ვაქცინას უკავია. წითელას ვაქცინაციის საშუალებით 2000-2017 წლებში გარდაცვალების შემთხვევები 80%-ით შემცირდა და გადარჩა 21 მილიონზე მეტი ადამიანის სიცოცხლე. დიფთერიის ეპიდემია საქართველოში 90-იან წლებში დაიწყო. ვაქცინაციის შედეგად დაავადება თითქმის სრულად არის აღმოფხვრილი. ტეტანუსის ვაქცინის ფართო გამოყენებამდე 90%-იანი სიკვდილიანობა ფიქსირდებოდა. დღეს კი ეს დაავადება თითქმის სრულად ლიკვიდირებულია. ყივანახველას ვაქცინების მიღებამდე შეერთებულ შტატებში წელიწადში დაახლოებით 8000 ადამიანი იღუპებოდა. დღეს ვაქცინის გამო ეს რიცხვი წელიწადში 20-ზე ნაკლებია. ვაქცინაციის შედეგად 1988-2017 წლებში პოლიომელიტის შემთხვევების რაოდენობა 99.9%-ით შემცირდა და 16 მილიონამდე ადამიანი ჯანმრთელობის მდგომარეობის სერიოზულ დარღვევებს გადაურჩა. 1885 წელს ლუი პასტერმა 18 წლის ბიჭუნა ანტირაბიული ცოფის ვაქცინით. ცოფი დღესაც სასიკვდილო დაავადება, რომლითაც მსოფლიოში ყოველ წუთში 15 ადამიანი იღუპება. ვაქცინით კი მათი სიცოცხლის გადარჩენაა შესაძლებელი. პაპილომა ვირუსის საწინააღმდეგო ვაქცინა, საშვილოსნოს ყელის კიბოს ვაქცინა თანამედროვე მედიცინის უდიდესი მიღწევაა, რომლის საშუალებითაც მკვეთრად მცირდება საშვილოსნოს ყელის კიბოს შემთხვევათა რაოდენობა და ამ დაავადებით გამოწვეული სიკვდილის შემთხვევები. დაავადებები, რომელთა წინაშეც ვაქცინამ გაიმარჯვა, ბევრია. სტატისტიკის მიხედვით, არც ერთ სამედიცინო მიღწევას არ გადაურჩენია იმდენი ადამიანის სიცოცხლე, რამდენიც ვაქცინაციის შედეგად გადარჩა. 2020 წელს მსოფლიო ახალი პანდემიის წინაშე დადგა. კორონავირუსით 100 მილიონზე მეტი ადამიანი დაინფიცირდა. 2,500,000-ზე მეტი კი გარდაიცვალა. მთელი მსოფლიო ელოდა ვაქცინას, რომელიც მსოფლიოს წამყვან ლაბორატორიებში შეიქმნა და გაიარა ეფექტურობისა და უსაფრთხოების შეფასების ყველა ეტაპი და რომელიც პანდემიის დასრულების და მილიონობით ადამიანის სიცოცხლის გადარჩენის ერთადერთი რეალური გზაა.